საკვებროდუქტო ზე ფასების ზრდის კომენტარისას ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ მთავრობაფას წარმოქმნას არ ახორციელებს და ის სოციალურ პოლიტიკას განსაზღვრავს. დავით სერგენკოს განმარტებით, ბოლო ორ წელიწადში ორჯერ გაიზარდა სოციალური შემწეობები. პესიემ თითქმის 50%-ით მომიმატა მისი თქმით, ეს არის ის მზადყოფნა, რასაც საქართველოს მთავრობა სოციალური მიმართულებით ახორციელებს. Საკუთრივ ფასწარმოქმნას მთავრობა არ რეგულირებს, მთავრობა განსაზღვრავს სოციალურ პოლიტიკას და ეს სოციალური პოლიტიკა ჩვენ ბოლო ორ წლის განმავლობაში მკაფიოდ დავაფიქსირეთ იმით, თუნდაც იმით, რომ ორჯერ გაიზარდა სოციალური შემწეობები და პრაქტიკულად 50%-ით გაიზარდა პენსიები. ეს არის ის მზადყოფნა, რასაც საქართველოს მთავრობა გამოთქვამს.